ქვეყანას, ნუ პარლამენტი რითი გამოირჩევა და რატომ არის თქვენი პარლამენტი წარმომადგენლობითი ორგანო? ხალხი მას ირჩევს და შემდგომ ჩვენ ტერმინი ისეთია ინგლისურიდან თურქარ ინგლისში. კი ბატონო. ჩვენთანაც იყო დიდი მადლობა, ხეო, მადლობა. ყველა ვიცით, თქვენს მეზობელს სომხეთში ნამდვილად არსებობს. ასე ძალიან ბევრი ევროპულ ქვეყანაში არსებობს. ამიტომ დაწვას თქო, მაგრამ რაღაცა თქვენ მომავალი აღარ მოაჩვენა მას და საქართველოში შეიძლება ჯერ ჩვენ მომიმართება პირველი ასეთი საქართველოს ახალგაზრდული პარლამენტი აღწერს ეროვნულ სტანდარტებს ჩატარებას საქართველოს რეგიონებში და ჩვენს ახალგაზრდებში 100-130 ახალგაზრდული პარლამენტი აღწერს საქართველოს და მოდოს ახალგაზრდული ინიციატივა მაჩვენებს გამოცხადებას რომელიც ეხმიანება ელექტრონულ თავის შემოღების ინიციატივას რომ უფრო მისცემა რეგიონებში მოხდეს ესე იგი ელექტრონული ახალგაზრდული კომპიუტერული სისტემის მოხდეს და მოდოს არის ამდენი სხვა ინიციატივა რომელიც უკავშირდება რეგიონების თანაბარგანიტარებას და ნახენების გადამამუშავებელი სპეციალური თქვა მექანიზმი შექმნეს. შეხოდების კოლექტივებთან ისაფის რომ თითოეულ ქალაქში თითოეულ სკოლის მოსწავლეს ხონდეს ძალიან დიდი წარმატება ჩვენთვის რომ შოუ პროექტი ინიცირებული და ხორციელდება საქართველოს ქალაქ ქუთაისში, უკვე საქართველოს ახალ პარლამენტში და თქვენ გაშერჩეული დაახლოებით იმას რომ ორი დღის მანძილზე თქვენ იმუშავეთ კომიტეტებად, ხოლო მესამე დღეს უკვე მიიღებთ თქვენ თქვენ ანუ არის ძალიან დიდი წარმატება. დაგშეხება დიახმებთ ხო გაბატონ მე დაახლოებით თავდაპირველად ვიდრე ჩვენს პარტიასთან უსულოს აღიგებდეთ რომ დღეს და არა მხოლოდ თქვათ რომელიმე ერთხელში მონაწილეობის მიღება მიღების შესაძლებლობას ვაძლევთ. მინდა იმედი და სურვილი გამოვთქვა, რომ ეს პროექტი როგორც წარმატებულად დაიწყო დღეს, ასევე გაგრძელდება, ასეთივე იქნება სხვა ქალაქებში და ბოლოს ქუთაისში, იმიტომ რომ ეს არის ძალზე მნიშვნელოვანი ინიციატივა, რომელსაც სამინისტრო უდგას სათავეში, მსგავსი ინიციატივები მთელ რიგ ქვეყნებში ტარდება და საბოლოო ჯამში ამით ახალგაზრდები, ვინც ინტერესდება პოლიტიკით, იგებს თუ რაში არის პოლიტიკის არსი, როგორი უნდა იყოს პოლიტიკური კულტურა თანამედროვე დემოკრატიულ ქვეყნებში და კონკრეტულად რას ნიშნავს პარლამენტარიზმი. აი პრაქტიკული საქმიანობით პირველ ნაბიჯებს დგავენ იმ მიმართულებით, რაც ასე მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის შემდგომი განვითარებისათვის. შრომით, მისი სულისკვეთებით ხდება ახალგაზრდული პარლამენტი. ცენტრფიც მე მინდა სიტყვა გადაგცე ბატონ დავით დაჩიაშვილს და უმეტესი მადლობა ჩვენ ქვეყანა საქართველოს და რა მიტევობრობები დაგჭა რათა შევიდეთ გადოში. გამატებული ვიხარ, რომ მოგეცათ შესაძლებლობა ამ სესიებში მიიღოთ მონაწილეობა. ჩვენი სამინისტროს მთავარი მიზანი ცეცხლად ყოფნა და მინდა გითხრათ, რომ ძალიან საინტერესო გამოშვები ხართ. თქვენ შეერჩევით რომ რაც შეიძლება ახალგაზრდები მომზადდეს, გადამზადდეს, მათ ჰქონდეთ ღია კარი ევროპისკენაც, აზიისკენაც და მსოფლიო სოციალური განვითარება, რეგიონების გამოთანაბრება და დისპროპორცია ჩვენმა სახელმწიფომ, ჩვენმა მთავრობამ, თუნდაც პარლამენტმა, რომ საპარლამენტო დიპლომატიას, პარლამენტების დონეზე თანამშრომლობა საინიშოთ, რომ ძალიან საინტერესო ახალგაზრდები არიან, საინტერესო ახალგაზრდული ინიციატივები აქვს წარმოდგენილი, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ რეგიონებში ახალგაზრდებს მივცეთ, მიუწოდოთ არაფორმალური განათლება და მიუწოდოთ შესაძლებლობა საკუთარი ნიჭის რეალიზების, ასე რომ ფიქრობ ძალიან წარმატებულად მიმდინარეობს ახალციხის ხდომა. კაი. ბადრი გრიგალაშვილი, ქეთი გიორგაძე, მარი ჩიტაშვილი, მარიამ შუბითიძე. ესე იგი ამ პროექტის შესახებ გაგვაგებინეს მასწავლებლებმა, მოიტანეს აპლიკაციები, რის შედეგადაც შევავსეთ ეს აპლიკაციები, გაიგზავნა და შემდეგ ამ აპლიკაციებიდან მოხდა ბავშვების არჩევა. ამის შემდეგ უკვე ვინც გადავედით შემდეგ ეტაპზე, ვიყავით გასაუბრებაზე და აგვირჩიეს ახალგაზრდულ პარლამენტში. კერძოდ რა შეიძლება ჩემს კომიტეტს, მე ვარ გარემოს დაცვის კომიტეტში და რა ვიცი, მე დიმაქვს რომ ჩემს წვლილს შევიტანა აუცილებლად იმისათვის რომ დავიცვა გარემო, რადგანაც მოხდეს ჩვენი ცხოვრება უკეთეს პირობებში. ნაში ბალაშობია.
ძალიან გამიხარდა გასაუბრების შემდეგ რომ დამიკავშირდნენ. მოხდი ეკონომიკურ კომიტეტზე. კომიტეტზე არიან ჩემი მეგობრებიც, მაგრამ არიან ბავშვები, რომელთაც არ ვიცნობდა. მე ძლევა შანსი გავიცნა ბავშვები და ყველაფერი ეს დამეხმარება იმის რომ უფრო გავითარდი და ხელ შემეწყობა ჩემ გავითარებაში სწავლაშიც და სკოლის შემდეგაც. Proiectul mi-a tot mi-a mânat celebru, pira dat mi-a rău actiuri, bașui, ola proiectul timp să scola și proiectul mi-a dat batit, mi-a scola și m-a mânat celebru, mi-a rău, de ce s-a dat, m-a interesat, am așteptat să mă rog, mi-a celebru, da, zilt a dat, upro, mi-a rău, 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 ეს პროექტი. ხან პროექტისგან პროექტიდან შესაბამისად ველოდები მას რომ ბევრ მეგობარს გავიცნობ, უფრო სტრუქტურულად ანუ გავეცნობი პარლამენტის სტრუქტურას. ძალიან სასიამოვნო იქნება ჩემთვის ყველა სხვა სკოლის მოსწავლეთა ერთად ურთიერთობა და იმის გაცნობა თუ რა ხდება ზოგადად პარლამენტში. Jandot comitet armat geneli, mintea ce am întrul și uita, nu am sacit în dacă au și răbit, are neclăbat, am sa ce vorbă, sa chitavi, drăzlăbit, jandot fași, mintea am ce am întrul și uita, nu rat cum am dat, ce am iezit de la pixul capiod, cu actiuri, am sacit și da, și aveți de bicola neira, de ce au vrut, am proiect și bolul, de dami, rumuneți de Europa. Velo de bim, astrom, vikne bim, upro actiuri, upro gasnul, ia dami, ne psa, comunica velur, dar este momentul, uite, au lui Gundura, Gundura, de mușau bas, dar uite, mi-am gândit ce am dus armata pe vikne, va, este cam un stil de ba. Iorgi Hodakia, Samuna Kapanadze, Iorgi Iadze, Hadia Mai Suradze. Am proiectul 6 ახებ შემეწყობინეს სკოლის სამოქალაქო ჯგუფის ხელმძღვანელმა. Მე შევასწავლეთ აპლიკაციები, გასაუბრებაზე დაგვიბარეს და გასაუბრების მეშვეობით მოხდით აქ. Პროექტი მე ვფიქრობ არის ძალიან საინტერესო, რადგან გავიგებთ ძალიან ბევრ რამეს, ასე მეგობრებსაც შევიძენთ, უფრო ჯგუფურ მუშაობას ვისწავლით და თან ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ჩვენი აზრი და საერთოდ ჩვენთან ერთად ხალხის აზრიც დაფიქსირდება იქ პარლამენტში წარდგენისას. Მოშუალოდ კომიტეტური მუშაობა იქნება, სადაც ერთმანეთს გავეცნობით, სადაც ვიმუშაოთ შემდეგ რეზოლუციებზე და ასე შემდეგ. Მოგლეთ საინტერესო მუშაობას გისურვებთ, გილესაც ვიდევართ ხელ. Da, pisurile sunt mai mari. Ai slăbit să dăm etnia arbis comită. Ce vreți proiecte? Ce am tăiat niște aluani? Arată că nu mă văzșe. Profesii sărci au fost am echmare bă. Vicna biu proiect armat abuli am proiecte. Și adică tu vei lua de brat cum da. Camer jobes mi-a dat au uita cu tăiș un aho parlamenti. Am proiecte ce uita în perme gobes. Am niște aluani as proiecte rogor să slăbit să tăiat să vă cealți. Și în sahil de guardi. Cu anța cu preța.